წავიკითხე, ესე იგი, მამა პაისი ათონელის მესამე ტომიდან, ის საუბრობს ადამიანურ და ღვთაებრივ სამართალზე. ადამიანური სამართალი რა არის? მარტივად რო ვთქვათ. შოკოლადი გაქვს, შუაზე გაყო. ნახევარი შენ ძმას მისცე თუ შენ დას, ნახევარი შენ დაიტოვე. მაგრამ საღვთო სამართლიანობა ის არის, რომ მას იმდენი მისცე, რამდენიც უნდა. და შენთვის დაიტოვო ის, რაც მას არ უნდა. სიტყვაზე, აი მაგალითი და მაგალითი მოყავს რა. გახსოვთ ეგვიპტიდან რო გამოვიდნენ აბრაამი და თავისი ძმისწული ლოტი. მათ მწყემსებს საძოვრების გამო რომ ჩხუბი მოსდიოდათ, აბრაამმა რა უთხრა? აი გაიხედეო, განა შენს წინაშე არ არისო ეს მიწაო. შენ თუ მარჯვნივ წახვალო, მე მარცხნივ წავალ. შენ თუ მარცხნივ წახვალ, მე მარჯვნივ წავალ. ანუ რატო უნდა ვიჩხუბოთო ამ რაღაცის გამო? აი ეს არის საღვთო სამართლიანობის ძალიან კარგი მაგალითი. შენ უთხარ, შენ აირჩიე. და კიდე რას ამბობს იცით? აი მაგალითად ორი ძმა არის და ნაკვეთი უნდა გაიყონო. შუაზე კი არ უნდა გაიყონო, ეს ადამიანური სამართლიანობა იქნება. შეიძლება ერთს ექვსი შვილი ყავს, მეორეს ორი შვილი ყავს და იმის მიხედვით უნდა გაიყოს, ვისაც რამდენი ჭირდება. შეიძლება ვიღაცას ერთს უფრო მეტი აქვს ხელფასი, მეორეს უფრო ნაკლები. შეიძლება ადამიანი თავს იმშვიდებდეს იმით, რომ მე ხო შუაზე გავყავ, მაგრამ ეს არ არის საღვთო სამართლიანობა, ეს არის ადამიანური სამართალი. აი ამას ამბობს, რომ ეს ადამიანური სამართალი ადამიანს სიხარულს არ ანიჭებს. სიხარულს ანიჭებს. აი აბრაამსო ძალიან უხაროდაო, რომ ლოტიო კარგ ადგილებზე დამკვიდრდაო. ლოტს მერე რაც შეემთხვა ეს იცით თქვენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აბრაამის გადაწყვეტილება ესეთი იყო, რომ აერჩია არა მას, არამედ სხვას, ამ შემთხვევაში ლოტს..